მოგესალმებით ვარო შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე ძვირფასო ტელემაყურებლებო და ისევ ტრადიციულად ვიწყებ გადაცემას. Სამწუხაროდ მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ჩვენი გუნდის წევრ ორინცეს ხატაძეს და მასთან ერთად CDC-ის ყველა პატიმარს. თავისუფლებას ვუსურვებ ყველას. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზე სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. Pinexi 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეს. ვიწყებ ცენტრალური თემით. რამდენიმე დღის წინ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მარკო რუბიომ დაურეკა ირაკლი კობახიძეს. ამ ამბავში საინტერესო ის არის, რომ ქოცები არ ამხელდნენ ამ ამბავს, სანამ რუბიომ თვითონ არ დაწერა ამის შესახებ. მოდით ნახოთ ამის შემდეგ უკვე რა განცხადება გააკეთა ირაკლი კობახიძემ. ძვირფასო მეგობრებო, პროდუქტიული საუბარი ქონდა, ხაზი გაუსვით პარტნიორობის გადატვირთვის მნიშვნელობას. ანუ წარმოიდგინეთ, ამერიკას, რომელსაც ირანთან ომი აქვს და ჩართულია ამ უდიდეს კონფლიქტში, უცბად გაახსენდათ, რომ მოდი საქართველოსთან ურთიერთობა ხო არ გადავტვირთოთ. და მაგდარდით იღვიძებდა მართლა და იძინებდა დონალდ ტრამპი და ალბათ რუბიომ რო დარეკა ბოდიშიც მოიხადა და ბოდიშიც მოუხადა კობახიძეს, რომ აი deep state-ს რო ვერ ვამარცხებთო, ამისთვის დიდი ბოდიშიო. ვერ გავამართლეთ თქვენი იმედებიო. ანუ აი ესე იყვნენ, აი ესე თავჩახრილები ფაქტიურად, აი ესე დარცხვენილებმა დარეკეს. დარცხვენილებმა ამერიკიდან. მოკლედ საუბრის რეალურ შინაარს არასაჯეროებს არც ერთი მხარე, მაგრამ ერთი რაც შევატყვე, ესენი რაღაცა ხასიათზე ვერ არიან ძვირფასო მეგობრებო. მაგრამ ამას გავიგებთ იმის მერე, თუ ქვეყანას მოაწყდა მსოფლიო შამანების არმია და ტიბეტიდან შემოიტანეს აურის გაწმენდის ქვების დიდი პარტია. ესე იგი, რაღაცა უბედურება ტრიალებს ბიძი და ივანიშვილის თავს. რუბიოს ზარის შემდეგ ირანის ელჩი ფაქტიურად დაგვემუქრა. მოდით ნახოთ მისი განცხადება. ისინი, ვინც გუშინ დონალდ ტრამპს მხარე აუბეს, დღეს იძულებულნი არიან ამ ნაბიჯის ფასი გადაიხადონ. ელჩი დაგვემუქრა და ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურს ჯერ არანაირი განცხადება არ გაუვრცელებია, რადგან მთელი რესურსი ტროტუარზე დგომისთვის ბავშვების დაჭერაზეა გადასროლილი. საფრთხეების პრიორიტეტი ძალიან კარგად გვაქვს დალაგებული ძვირფასო მეგობრებო, ჯერ ბავშვები და მერე ირანი. მართლა რა. ამერიკასთან მართლა არ ვიცი, როგორი ურთიერთობა გვექნება, პირველი ლედის ვიზიტის შემდეგ ხომ საერთოდ არ ვიცი, როგორი ურთიერთობა გვექნება. ჯერ სიტყვის გამოსვლა ხომ გახსოვთ, აი ახლა გაჩვენებთ საქართველოს სახელით ვინ ესწრებოდა, კი დელეგაციაში იყვნენ ჩვენებიდან წასული, ამ ჩვენი პირველი ლედის მხრიდან მსოფლიო სამიტს. მოდით ნახოთ ეს ვიდეო. That same association is leading the development of a major national initiative, the National Digital Health Information System. St. Kitts and Nevis may be a small nation, thus online educational resources. ეს იყო დღე, როდესაც მსოფლიოს თეთრი სახლიდან გავაგონეთ ქართული ცივილიზაციის და კევის ღლაჭაღლუჩის ხმა. ეს ქალბატონი გახლავთ ბაია კვიციანი, საქართველოს განათლების და არც მეტი არც ნაკლები განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე. აი როგორი კადრია იცით? რა მერე რა, კევი მაქვს, კევსაბჭა, აი ეგეთი კადრია. ესე იგი, ამან არ იცის სად იმყოფება ძვირფასო მეგობრებო, რომ გავაანალიზოთ ეს ყველაფერი. ამ ქალბატონმა არ იცის სად იმყოფება, რამხელა დონის სამიტია, რა კატეგორიის ხალხი ესწრება და ზოგადად ეთიკის ნორმები რა არის. თან განათლების მინისტრის მოადგილე და კევს აღლაჭუნებს. აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მსოფლიო ლიდერებს შორისაა თან კიდევ კარგი პლასტმასის კონტეინერში სალათა არ ქონდა ჩაჭრილი, თორე იმასაც ამოიღებდა და დაიწყებდა ჭამას, ასე მგონია, ესეთი შეგრძნება მაქვს. მე ვფიქრობ, რომ ბაია კვიციანი თვითონაც მიხვდა, რომ კევის ღეჭვა არ შეიძლებოდა, მაგრამ ახალი ჩადებული ქონდა და ჯერ გემო არ ქონდა გასული კევს. და რომ გაუვიდა გემო, მერე გამოიღო პატიოსნად, ყურზე მიიწება და განაგრძო სამიტის მოსმენა.
ახლა კი მინდა გადავიდეთ ძალიან მტკივნეულ თემაზე რამდენიმე დღის წინ. თქვენმა ნაკებმა და 2012 წელს არჩეულმა ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა დენის ტარიფი 5 თეთრით გააძვინოს. ესე იგი დენში ვინც 100 ლარს იხდიდით, 10 გადაიხდით 125-დან 130 ლარამდე. რა ვიცი გენაცვალე იმ პენსიის 20 ლარით კარგად გრიალებდით? ამათ სულ კომფორტში ყოფნა უნდა ამ ხალხს, უკმაყოფილოები არიან. არა, ესე გენაცვალე. თან რო დავოკიდე უმადურებიც ვართ. პენსია ხომ მოუმატეთ 20 ლარით, ხო არ მოეწონათ? დენი გაძვირდა არ მოეწონათ. ვეღარ გავიგე რა მოგწონთ. რით ვერ გაძეხით ეს პენსიონერები? აწევხართ ისედაც საქართველოს მიუჭეს ტვირთად. ადექი წადი, თუ პენსიონერი ხარ, ადექი წადი და იმუშავე რა, მე რას მახარბებ რომ ამ ხელა ასაკი გაქვს. რა ვიცი მე. ორი ხელი გაქვს, ორი ფეხი გაქვს. ადექი იმუშავე რა. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით პირდაპირ მნიშვნელობით არ მიიღოთ ჩვენო ძვირფასო პენსიონერებმა. კოცის თვალით დანახულს გესაუბრებით. თქვენ თუ არ გახსოვთ, მე გაგახსენეთ 2012-ში რას ამბობდა დენის ტარიფზე მისი აღმატებულება ბატონი ბიძინა ივანიშვილი. მოდით ნახოთ 2012 წლის პოსტი. პირდაპირ ვაცხადებ რომ თელასის ყიდის სურვილი მაქვს. დღეს ადამიანს სახლში ქვითარს რომ მიუტანენ, გული უსკდება და დახედვის ეშინია. ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში ადამიანებს ქვითრის მოსვლის აღარ შეეშინებათ, რადგან სამსახურის ეკნებათ, შემოსავალიც და გადასახადის გადახდის უნარიც. ასევე აქვს ნათქვამი რომ დენის 3 თეთრზე მეტი არ უნდა ღირდესო ივანიშვილს და 5 თეთრით გაძვირდა. გაძვირდა კი არ 5 თეთრი კი არ გახდა 5 თეთრით გაძვირდა. აი ახლა ეს ნიუსიც ვინც ამოქეკა და გაავრცელა. აი რისი ღირსია აი მითხარით. რა გინდათ ხალხო? რატო აფათურებთ წარსულში ხელებს? კაცმა 14 წლის წინ რაღაცა თქვა და რა ესე უნდა დაიწყოთ ქეკვა? კი არა და გუში რა მოგვატყვა ხალხის არახსოვს და 14 წლის წინ რა სიხსენებ? ვერ ხვდებით რომ ასეთი ინფორმაციის გავრცელებით რიგით მშვიდობის მყოფელ ადამიანებში აღვივებთ მიძინებულ ბრას. მაგრამ ვერ გააღვიძებთ ვერა ხალხში ამ ბრას, იმიტომ რომ ქართველი ამომრჩეველი ბრძენია და იაზრებს რომ ეს მთავრობა რა წუთშიც აღარ მოეწონება, იმ წუთში ადგება და გადაირჩევს. ეს დღემდე გააზრებული აქვს ჩვენს ამომრჩეველს, თვითონაც მეგობრებო. მაშინაც გაიაზრეს, მე დაავიწყდათ, მე ახლა რაღაც მომენტში გაიაზრეს და ახლა ცოტა ხანი კიდე დაავიწყდათ, მაგრამ მაინც ახსოვთ პერიოდულად, რომ თუ არ მოეწონებათ გადაირჩევ. დენის ტარიფის გარდა ყველაფერი ძვირდება ირგვლივ, მოკლედ რომ აკვირდები მთავრობა მოქმედებს ჯიბის ქურდივით. ჯიბის ქურდებს აქვთ ხოლმე ასეთი სქემები, ერთი კი არ მოქმედებს საქმეზე. 3-4 კაციანი ჯგუფია, 3 კაცი იქცევს ყურადღებას ხალხის, თავისთავზე გადააქვთ გზავრების ყურადღება და ის ერთი მუშაობს და ცლის ჯიბეებს და ჩანთებს. ოცნებაც ასეა, ყურადღების გადასატანად შექმნეს მაღალ ფასებთან მებრძოლი კომისია და აქეთ პარალელურად აძვირებენ დენის ტარიფს, ავტოგაბაჟებას, განბაჟებას, ჯარიმებს და ყველაფერს. ერთი სიტყვით გვატყავებენ და გძარცვავენ ესე უმოწყალს, მაგრამ ყურადღება იქითაა გადატანილი მაინც კვერცხის გაიაფებაზე. გაძვირდა ბენზინიც უკვე 3 ლარი და 50 თეთრი არის პრემიუმის ფასი და ნუ დიზელიც ავარდა 4 ლარამდე, კიდევ კარგი ის საშინელი სააკაშვილი და ნაცები არ არიან ახლა, თორემ ხო გახსოვს მიშას დროს ბენზინი ლარი და 80 ღირდა. და იქიდან ლარი სააკაშვილის ჯიბეში მიდიოდა. ახლა რო კიდე სააკაშვილი იყოს, ამ 4 ლარიდან ხო 2 ლარი წავიდოდა მიშას ჯიბეში. და რაღა გვეშველება ბეძზე ვართ გადარჩენილები ძვირფასო მეგობრებო, მართლა ბეძზე. წარმოიდგინე ხო 2 ლარი ჩაიტკიცა. ინტერნეტი ძვირდება 1 მაისიდან, ალბათ მალე სიგარეტს რომ გთხოვენ ხოლმე ქუჩაში ტიპები, ისე იქნება რა ინტერნეტზეც რა ძმა, ინტერნეტი ხო არა გაქვს. შეგიძლია 1-2 წუთი ამასკროლინო, დღეს ვაფშე არ ამისკროლია რა, გიშსავარ, ცუდათავარ რა, მიდი და ძმო. ეგეთი ფრაზებისაც შეიძლება გავიგოთ. ყველაფერი ძვირდება, ეგ კი არა ფასებთან მებრძოლმა კომისიამ რომ მოგვახარა კვერცხი გაიაფდებაო, სწორედ ეგ კვერცხი 5%-ით იზრდებაო აღდგომის შემდეგო. იქნებ წილოსარი და ეს ფასების დაკლების კომისია მეტჯერ აღარ ჩაერიოს, ძალიან დიდი თხოვნა იქნება ჩემი, თორემ რაშიც ფასების კლების კომისია ჩაერია, ყველაფერი გაძვირდა.
ერთი სიტყვით ამ ფასების დაკლების კომისიას კიდევ ერთი ფასების დაკლების კომისია სჭირდება, რომ ეს პირველი ფასების დაკლების კომისია მართოს, რომ ფასებმა დაიკლოს. აი ესეთი რთული წინადადება გითხარით. ფასების მატების ფონზე ძალიან ცუდი სოციალური სტატისტიკა გვაქვს ქვეყანაში. ნახოთ სოციალურ დაუცველთა განახლებული მონაცემები. სოციალურ დაუცველთა ბაზაში 379,947 ბავშვია, მათგან 23,322 ახალი დარეგისტრირებულია. ქვეყანას, რომელსაც მილიარდერი მართავს, იმ ქვეყანაში 380,000 ბავშვი შიმშილობს. მაგრამ ამ ერთმა მილიარდერმა რა ქნას გამაგებინოთ. ამ ბავშვებს რა ქნას ადგეს და ფული დაურიგოს თუ რა უნაქნას. ისედაც როგორ მდგომარეობაშია გული მიკვდება მე რომ ბიზნეს ამბებს ვიგებ. ამას წინ 600 მილიონი რო დაკარგა მთელი ქვეყანა გვატირა მახსოვს. იცით რას გეტყვით თუ შივრები ხართ გადართეთ იმედზე და მიხვდებით რომ შივრები კი არა უბრალოდ შვილები გყავთ სწორყვებაზე. და ასევე იმაშიც დაგარწმუნებენ რომ თქვენ სარიელ მაცივარში პროდუქტების მრავალფეროვნებაა. იმედს ეს შეუძლია. უმძიმესი ინფორმაცია გავცერდა მეგობრებო ტელეკომპანია იმედთან დაკავშირებით ძალიან მძიმე ინფორმაცია რომელიც არ ვიცი ამდენად გადაიტანს მოსახლეობა მაგრამ მაინც იძულებული ვარ გითხრათ თუ შეიძლება გაუშვათ ეს სკრინი დიდი ბრიტანეთის სანქციების შემდეგ BBC სტუდიოსმა პროპაგანდისტულ იმედს ცეკვავენ ვარსკვლავების ფორმატის ლიცენზია შეუწყვიტა. არადა რომ მკითხოს საერთოდ არ ნერვიულობდნენ იმედის თანამშრომლები. არ ვღელავთო საერთოდო. თქვენივე გადაცემით რომ გიპასუხოთ, ეს პასუხი არის სიცრუე. აი ეს არის მეგობრებო იმის მაგალითი რომ როცა რეჟიმი ავტორიტარულია, მხოლოდ რეჟიმი არ ისჯება. ისჯება ყველა ერთად. ასე მოხდა ამ შემთხვევაშიც. აშავებს კობახიძე, ისჯება ნოე სულაბერიძე. აშავებს კალაძე, ისჯება გია ჟაჯანიძე. აშავებს ბიზინა, ისჯება გოჯა ჩერტკოევი. მიბმულია ეს ყველაფერი ერთმანეთზე, გაიაზრეთ. ძალიან არის ნერვიულოთ ახლა ამ ინფორმაციაზე, არა უშავს, რამეს მოიფიქრებენ იმედზე. ბოლო-ბოლო სახელს გადაარქმევენ, კაცო, მაგალითად, ცეკვავენ გაუგებარი ადამიანები. გამართლებულიც იქნება, იმიტომ რომ ვარსკვლავი ისედაც არავის უცეკვია ბოლო 10 წელია იქ და იყოს გაუგებარი ადამიანები. ბოლოს ეს გადაცემა სულ სხვა ფორმატი იყო, მე ასე მახსოვს. ვარსკვლავები მართლა არავინ მონაწილეობდა. ვარსკვლავს ვინ დაეძებს, ბოლოს აღარც მოცეკვავები იყვნენ და ბოლოს მე მგონი ოცნების აქტივისტებს აცეკვებდნენ და ცესკოს ქალებს. აი რაღაცა ეგეთი გადაცემა იყო ბოლო პერიოდში, ანუ სახელებს თვითონ ჟიურის ვერ იმახსოვრებდა ვინ იყვნენ. ერთი-ორი მართლა ვიცანი ცესკოს ქალი. მინდა გამოვიხმარო თბილისის მერის კომენტარს, რომელიც მან ერთ-ერთ პროპაგანდისტულ არხზე გააკეთა დედაქალაქში მიმდინარე მშენებლობებთან დაკავშირებით. მოდით ნახოთ კახიკალაძის კომენტარი. რა ქაოტზე ვსაუბრობთ? სად არის ქაოტური განაშენიანება? რა არის ქაოტური განაშენიანება? ქაოტი რომ ცალკე სიტყვა გონია, ამაზე აღარ გავაგრძელებ ყურადღებას და აღარ გავამახვილებ ყურადღებას ძვირფასო მეგობრებო. ესე იგი, სად არისო ქაოტური განაშენიანებაო? თბილისზე ამბობს. ქალაქზე, რომელსაც ზემოდან რო გადმოხედო, რაღა ქაბული და რაღა თბილისი. აი ახლა ხო მონოლოგს რომ ვკითხულობ, ჩემს წინ აგერ აი 6 მეტრში. ფანჯარაში გოგო აპირებს საწოლში დაწულას დასაძინებლად. ხო და ცოტათი თვალი გამიგდის, თან ვანოს შოუს უყურებს. აჰა, ჩამოაფარა ფარდა. ეთქობა ვანოს შოუ და გაიგო რომ მე უყურებ ახლა აქედან. იძულებული გავხდი რომ გამემხილა ეხლა ეს ამბავი. ვაგრძელებ თბილისის მერზე საუბარს და მონოლოგის ბოლოს მინდა გითხრათ რომ კახიკალაძეს როგორც აღმოჩნდა ახალი გატაცება აქვს, ახალი ჰობი აქვს, ავტომობილების ყიდვა, გაყიდვა. მოდით ნახოთ ინფორმაცია კახის. კახიკალაძემ 2025 წელს 294,000 დოლარისა და 135,313 ევროს ღირებულების 4 მანქანა იყიდა. იმავე წელს კი 5 მანქანა გაყიდა. წარმოიდგინეთ, რამდენი მანქანა ჰყავს, რომ 4 იყიდა
და 5 გაყიდა ძვირფასო მეგობრებო და ჩვენ გვეუბნება საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გადაჯექითო და თვითონ ერთი საცობი მანქანა სახში უყენია. ისე ჭკვიანურია რომ დაუფიქრდე რა, გაურკვეველი წარმომავლობის ფული სულ ბრუნვაში უნდა იყოს. სულ ატრიალო, თორე ვინც ეგ ფული ოქროს ზოდებად და საათებად შეინახა, კი ნახეთ რაც მოუვიდა და ოხ რა ჩალიჩახარ, კახი, მაგარი ჩალიჩახარ მოკლედ რა. იცი რა არის? კალაძეზე ვერავინ იტყვის, რომ რაღაცა კორუფციულ სქემებშია ჩართული. მე ასე ვფიქრობ. იმიტომ რომ სანამ მოვიდოდა კახი ხო ხელისუფლებაში, მანამდე ქონდა ფული. ეგ ხო მილანში თამაშობდა 16 წლის წინ და დღემდე იმ ფულს ხარჯავს. რაც მაშინ იშოვა, მართლა იმ ფულს ხარჯავს. მერის ხელფასსაც იმიტომ არ იღებს, რომ ის ფული რაც აქვს, ყოფნის. ესეც რიგითი კოცის ნააზრევი გითხარით ძვირფასო მეგობრებო. მე ვფიქრობ, სწორიც არის ის რომ განბაჟების კანონი რომ მიიღეს 6 წლამდე ზემოთ მანქანების გაბაჟების გაძვირებაზე. იმიტომ რომ ხა კახის ფერარი რო ტრასაზე დადგება, რატო უნდა ამოუდგეს გვერდით ძველი მანქანა? ამით ხო ფერარის იერსახე ფუჭდება ხო და ილახება ეს ფერარის იერსახე. რით ვერ დავიმახსოვრებთ ამ ჩვეულებრივმა რიგითმა მოკვდავმა ხალხმა რომ ეს ქვეყანა არის ამათი. და ჩვენ ჩუმად უნდა ვიყოთ, რამენაირად უნდა მოვერგოთ და ხელი შეუწყოთ, რომ ლაღად იცხოვრონ ამათმა. ამ ლაღ ცხოვრებაში ხელი არ უნდა შეუშავლოთ. მე მირჩევდია ერთი ფერარი რუსთაველზე რომ შეიფრთხიალებსო, აი ამიტომ ვერ მოვერევით. აი ამიტომ ვერ მოვერევით, ძვირფასო მეგობრებო. დიდი მადლობა, ეს იყო ჩემი მონოლოგი და იმედი მაქვს ჩემს შოუს სულ მალე მუსიკალურად გააფორმებს ბენდი თაუნა ლეგვეშვილის ხელმძღვანელობით. მადლობთ. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზე სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. Pinexi. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეს. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.